ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. გაგიჭირდათ თუ არა ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდის ჩაბარება? ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭე მე-12 კლასელებს მიმართა. ცოტათი რთულია, იმიტომ რომ მაღალ ქულაზე როდესაც ადიხარ უკვე რთულდება და უფრო დაწვრილებული კითხვები ხდება რა და მაინც კმაყოფილი ვარ ჩემი ნამუშევარით. ანუ ისეთი სირთულე არ ყოფილა, რასაც ბავშვი ვერ დაძლევდა. ყველაფერი მქონდა ჩემს მასწავლებელთან ნასწავლი და ვფიქრობ, რომ ანუ მობილიზება უნდა გაუკეთოთ საკუთარ თავს და თუ შენ დარწმუნებული ხარ, არ შეგეშლება. საშუალო დონის კითხვები იყო. კარგი შედეგი მივიღეთ ჩვენ ყველამ, ჩვენ კლასში და მე ისე თუ ასე გამიჭირდა, მაგრამ საკმაოდ კარგი შედეგი მივიღე. არაფერი რთული არ ყოფილა, ყველაფერი ნასწავლი ჰქონდა. საშუალო სირთულის ტესტები იყო. იყო გრამატიკაც, ლიტერატურაც. ანუ ამ გამოცდიდან გამომდინარე, აღარ მეშინია სხვა გამოცდებში. მგონი რომ საშუალო სირთულის იქნება ისიც და მაღალ ქულებს ოდოდებს. ზოგადად ცოტა საჭიროა და კონკრეტულად უნდა იცოდე რაღაც ნაწარმოებები იქნება, ეს გრამატიკული შეკითხვა იქნება თუ ეს რაც იქნება და ანუ ისეთი ის იყო ეს ქართული საგანი, რომ ანუ ელემენტარული განათლება თუ გაქვს, გამოიტანავთ და დაწერი. ჩემს საკმაოდ რთული იყო, მაგრამ რაც ნასწავლი ხო და ისინი შეხვდა, რაც არ ნასწავლი ისინი შეხვდა და აი უფლისწულობით ჩაობარი რა. დღევანდელი გამოცდა საშუალო სირთულის იყო, ვერ ვიტყვირო, ძალიან რთული იყო. იყო საშუალო სირთულის კითხვები, მაგრამ ფიქრობ საერთო ჯამში რთული არ ყოფილა. დღევანდელი გამოცდიდან გამომდინარე, მე მგონი ძალიან რთული არ უნდა იყოს, მაგრამ ვერ ვიტყვირო, ადვილი იქნება.